ყველას როგორ თავისი გასაჭირი აქვს რა. ყველას რაღაცა თავისი ტკივილი და სათმუხარი აქვს. დიდებსაც, პატარებსაც. არც ერთი ადამიანი არ არსებობს, რომ რაღაცა არ აწუხებდეს. ყველას თავისი ტკივილი აქვს. ყველას თავისი ჯვარი აქვს საზიდი ამ წუთის სოფელში. აი ვიღაცა შეიძლება ეხლა ჩვენ რო აქ ესე ჩვენი ფეხით მოვედით, ვიღაც შეიძლება საწოლს არის მიჯაჭვული და უბრალოდ ვერ დგება. ვიღაცა არამც თუ ვერ დგება, არამედ ვერც კი იმძრევა საწოლს, ისე არის. ვიღაც შეიძლება საპატიმროშია და თავისი ოჯახის წევრები ენატრება. ესმით რაზეა. ვიღაცა შეიძლება შვილი ყავს ავად. ვიღაც შეიძლება საზღვარგარეთ არის და ჩამოსვლა უნდა, მაგრამ ვერ ახერხებს, რომ ჩამოვიდეს თავის ოჯახს დაუბრუნდეს, თავის კერას დაუბრუნდეს. ხო შეიძლება ესეთებიც იყოს. აი რამდენი რაღაც საწუხარი არსებობს.